ბათუმის ბიუჯეტი 20 მილიონი ლარით გაიზარდა. ცვლილება საკრებულოს დეპუტატებმა წლის პირველ სხდომაზე დაამტკიცეს. თანხა მიმდინარე წლის შემოსულობებისა და გასული წლის ბიუჯეტის ნაშთის ხარჯზე გაიზარდა. ძირითადი ნაწილი კეთილმოწყობის სამსახურის პროგრამებზე დაიხარჯება. დამატებული 18 მილიონი ლარით დაგეგმილია სანიაღვრე არხების, კანალიზაციის სისტემების, გარე განათებების, პარკების, სკვერების, მოედნების, სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის კეთილმოწყობა. 4 მილიონი ლარი კი დაიხარჯება ორი ახალი ბაღისა და ამდენივე მოქმედი სკოლამდელი განათლების დაწესებულების რეაბილიტაციისათვის. დამტკიცებული ცვლილებების მიხედვით IP ბათუმის სასაფლაოებს ბიუჯეტი 166,000 ლარით უნდა გაიზარდოს. სხდომის დეტალები დღის მთავარ გამოშვებაში. IP ბათუმის სასაფლაოებს გადმოეცა შემოერთებული ტერიტორიის 10 სასაფლაო და ასევე გადმოეცა ქობულეთში ჩაქვის სასაფლაო. ახალი 17 ჰექტარი არის, რომელიც ითვალისწინებს ახალი სასაფლაოს შექმნას. IP ბათუმი გამოაცხადებს ტენდერს 30,000 ლარად საპროექტო სამუშაოებს და ალბათ ჩვენი ვარაუდით ერთ თვეში გვექნება ახალი სასაფლაოს პროექტი. შესრულდება 46 მილიონის სამუშაოები და ამ პერიოდისათვის დღეისათვის ესე იგი დაემატა 18 მილიონი. ეს 18 მილიონი შედის ამ 61 მილიონში. დღეს დამტკიცდა ეს ბიუჯეტი და მოხმარდება თავისთავად იმ პროგრამებს, რომელი პროგრამებითაც სარგებლობ და ხელმძღვანელობ ჩვენ. ეს არის გზები, სანიაღვრეები, ბავშვთა ბაღები, 4 მილიონი არის დაახლოებით ბავშვთა ბაღებზე განაწილებული.